Radio Fortuna da compania Aversi. Წარმოგიდგენთ გადაცემას Pulsi. Tiko Dabrundashvilitan ertad. Iqavit chventan ertad da miiget kompetenturi pasukhebi tu rchevebi. Pulsi. Fortunas eterši. გამარჯობა. მოგესალმებით ყველას, ვისთვისაც სულ ერთი არ არის ჯანმრთელობაზე ფიქრი და გვეთანხმებით იმაში, რომ ჯანმრთელობა ყველაფერი არ არის, მაგრამ ყველაფერი ჯანმრთელობის გარეშე არაფერია. თქვენ კვლავ პულსს უსმენთ იმისთვის, რომ შეიტყოთ უფრო მეტი სწორედ ამ მნიშვნელოვანი და ფაქტიურად შეუცვლელი განძის ჯანმრთელობის შესახებ და რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ თემას და სტუდიაში მოწვეულ სტუმარს. თამარ ჩადუნელი, კლინიკა ენმედიცის ენდოკრინოლოგი, ნუტრიციოლოგი კოსტუმრად იმისთვის, რომ ვისაუბროთ უაღრესად საინტერესო და თანაც ძალიან აქტუალურ თემაზე, საკვებისადმი ინტოლერანტობაზე. Temaze, საკითხზე, პრობლემაზე, რომელიც საერთო მოსახლეობის 5-8% აწუხებს. Პრინციპში თავად ეს სტატისტიკური მონაცემი უკვე გვეუბნება რამდენად აქტუალურია თემა. Თამარ, მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. Მაშასე, საკვებისადმი ინტოლერანტობა რას წარმოადგენს ის და როგორ გამოიხატება, როგორ ვლინდება? Დიახ, თემა ნამდვილად საკმაოდ აქტუალურია დღეს. Ზოგადად საკვებისადმი ინტოლერანტობა უფრო მარტივად რო ვთქვათ, ეს არის საკვების აუტანლობა, რა დროსაც ადამიანის ორგანიზმის მიერ ვერ ხდება რაიმე კონკრეტული საკვები პროდუქტის მიღება, შეწოვა, აბსორბცია, ანუ არ არის მიმღებლობა გარკვეული საკვები პროდუქტების მიმართ. ეს შეიძლება გამოვლინდეს ცხოვრების ნებისმიერ ასაკში, როგორც ბავშვებში, ასევე ზრდასრულ პირებში, ორივე სქესისთვის არის დამახასიათებელი. Da, ასეთ დროს რაიმე კონკრეტული საკვების მიმართ ეს არ არის, რა თქმა უნდა, დიდი ჩამონათვალი, რამდენიმე სახის პროდუქტის მიმართ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ინტოლერანტობა, ანუ აუტანლობა მარტივად რა ვთქვათ. Რა დროსაც თუ კი ადამიანი მირთმევს ამ კონკრეტულ პროდუქტებს ხშირად, უვლინდებათ ხოლმე გარკვეული ჩივილები და ძირითადად მოგმართავენ უკვე გამომდინარე იქიდან, რომ აწუხებთ ამ ჩივილების არსებობა. როგორც არის, აი რა ტიპის ჩივილებზეა მაინც საუბარი სმენელის გასაგონად, რომ ვთქვათ, რა სიახლოვეა? დიახ, ძირითადად ჩივილები არის ხოლმე უფრო კუჭნაწლავის სისტემის მხრიდან, მაგალითად შეიძლება იყოს დისკომფორტის შეგრძნება მუცლის არეში, მუცლის სისავსის შეგრძნება, აირების დაგროვება, შეიძლება იყოს როგორც მალაბსორბცია, წონის დეფიციტი, ასევე შეიძლება იყოს წონის ადვილი მატება და წონის კლების გაძნელება, გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი შეიძლება იყოს, ასევე ასოცირებულია ხშირ თავის ტკივილთან, მიგრენის ტიპის თავის ტკივილთან, გარკვეულწილად გვაქვს ხოლმე სახსრების მხრივაც გამოვლინება და შეიძლება გამწოვდეს და გაძლიერდეს სახსრების ტკივილი ასეთ დროს. Კანის მიერი გამოვლინებები მოიცავს ექზემას, დერმატიტს, კანზე გამონაყარის არსებობას. ასევე მრავალმხრივი კლინიკური სურათი აქვს. დიახ, ზოგადი ჩივილებია და ასევე სხვა ძალიან საინტერესო ჩივილი არის ზოგადი შეშუპებების არსებობა, თუმცა ეს არ არის ალერგიული ტიპის შეშუპება და ალერგია სხვა თემაა და საკვებისადმი ინტოლერანტობა საკეთებით აუცილებლად ეს ძალიან ხშირად ეშლებათ ხოლმე, თუმცა ესე ფართო საზოგადოებაში საქმეში ჩაუხედავ ადამიანებს. თუმცა მანამდე მინდა გითხოთ, როგორ გინდება ზოგადად, როგორ ხდება დიაგნოსტირება საკვებისადმი ინტოლერანტობის? რა უნდა აკეთოს ადამიანმა იმისთვის, რომ მკვეთრად ჩამოყალიბდეს დიაგნოზი და გავიგოთ, რომ საქმე გვაქვს საკვებისადმი ინტოლერანტობასთან? Თუ კი ეჭვი მიიტანება, მაგალითად ხშირად მოდის პაციენტი და აღნიშნავს, რომ აი როცა მივირთმევ ამ საკვებ პროდუქტს, მე ვამჩნევ, რომ შებერილობა მეწყება, მუცლის აირების დაგროვება, გარკვეული დისკომფორტი, ხშირად არის ესეთი ჩივილებით პაციენტების მომართვიანობა, თუმცა ეს ჩივილები არ არის მწვავე, ანუ არ არის მკვეთრად ესეთი შემაწუხებელი, ანუ ზოგადი ხანგრძლივი დისკომფორტის პერიოდისთვის გადის შემდეგ, რომ როგორც კი აღარ არის გამღიზიანებელი. კი ბატონო, ასეთ ჩივილებს თუ კი ამჩნევს ადამიანი, ანუ ვთქვათ მობრძანდება კონსულტაციაზე და ეჭვის იქნება მიტანილი ექიმის მიერ, ვატარებთ ტესტს. ეს არის სისხლის ანალიზი, საკვებისადმი ინტოლერანტობის ტესტი. ვენიდან ხდება სისხლის აღება, მარტივად კეთდება სპეციალური აპარატით კლინიკა ენმედიცში, რითიც ვადგენთ 221 საკვები პროდუქტის მიმართ, როგორია კონკრეტულად პაციენტის გრძნობელობა. ანუ რომელიმე პროდუქტზე ხომ არ არის გამოხატული ინტოლერანტობა, აუტანლობა. ამ ტესტით ვლინდება იმუნოგლობულინი G-ის დონეს სისხლში, რაც კონკრეტულად ხორბლის მიმართ რამდენია, ჭვავის მიმართ, კაზეინის მიმართ და რიგი ჩამონათვალი არის იქ პროდუქტების, ხილი, ბოსტნეული და ასე შემდეგ, და თითოეულ პროდუქტის მიმართ ვადგენთ პაციენტის
intolerantoba არის თუ არა გამოხატული. აი ამ პროდუქტებში არის თქვა ერთგვარი ლიდერები, როგორც უფრო ხშირად შეინიშნება, როგორც ძლიერი ალერგენები თქვა მიწისთვის, კვერცხიდან და ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში თუ აქვს თქვა ესეთი პროდუქტები. ხშირი არის გლუტენის მიმართ აუტანლობა, ეს არის მაგალითად ჭვავის შემადგენელი, ხორბალში შედის, ქერის შრიაში არის. ამიტომ გახდა ესეთი პოპულარული უგლუტენოპურები. Gluten free, დიახ, კი ბატონო. ასევე კაზეინის მიმართაც საკმაოდ ხშირია, ეს არის ძროხის რძის სილა არის, კი ბატონო. ტესტის საშუალებით საშუალება გვაქვს რომ ჩვენ კონკრეტულად ხილიდან გამოვყოთ ის პროდუქტი რომლის მიმართაც შეიძლება იყოს ინტოლერანტობა ან ბოსტნეულის მიმართ. Რძის ნაწარმის მიმართ და ასე შემდეგ, ანუ 221 პროდუქტის საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალია და ადამიანს ძალიან უადვილდება უკვე მისი კვების რაციონის მოწესრიგება და სწორად შერჩევა. Ძალიან საინტერესოა და აქვე მინდა გკითხოთ, ეს არის თანდაყოლილი პრობლემა თუ თქვა შეიძლება გაჩდეს გარკვეული პერიოდის შემდეგ და მეორე მხრივ, კურნალობის გარეშე შეიძლება თუ არა პრობლემა გაქრეს და აღარ არსებობდეს. აი საინტერესოა როგორ ჩნდება და როგორ ქრება ეს. დიახ, კი ბატონო. ცხოვრების გარკვეულ ეტაპზე ნებისმიერ ასაკში შეიძლება გამოვლინდეს საკვებისადმი ინტოლერანტობა. ვინაიდან ეს ჩივილები არ არის სიცოცხლისთვის საშიში, ხშირად არის ხოლმე გვიანი დიაგნოსტირება და გვიანი მომართვიან. დიახ, იმიტომ რომ ეს არ იწვევს რაიმე ესეთ გადაუდებელ და პირველად სამედიცინო დახმარება მათ არ ჭირდებათ საბედნიეროდ, თუმცა სიცოცხლის ხარის მკვეთრად აქვეითებს, იმიტომ რომ ეს მუდმივი დაღლილობის შექმნა, კანის მუდმივი გაღიზიანება, უცნის შებერილობა ცხადია, ასოცირდება რიგ ჩივილებთან და პრობლემებთან და რის გამოც ხშირად წევთ ხოლმე სხვადასხვა სპეციალისტთან კონსულტაცია შესაბამისი ჩივილების შესაბამისი პრობლემების მოსაგვარებლად. როდესაც დროულად ხდება დადგენა, რომ მაგალითად ხორბალი იწვევს აღნიშნულ ჩივილს ან კაზეინზია ინტოლერანტობა, ამ შემთხვევაში ვარჩევთ რაციონს, რაციონიდან ვიღებთ იმ ინტოლერანტობის გამომწვევ პროდუქტებს, რაც არ არის რეკომენდირებული პაციენტისთვის. დაახლოებით 3-6 თვე არის საჭირო, მინიმუმ 3 თვე, რომ შეიზღუდოს სრულად ინტოლერანტობის გამომწვევი პროდუქტები. შემდგომ უკვე ვნახულობთ, რამდენზე შემცირდა ინტოლერანტობის ხარისხი, როგორია დინამიკაში შედეგი. დიახ, რეკომენდირებულია, რომ ჩატარდეს განმეორებითი კვლევა და შევაფასოთ უკვე შედეგი, როგორია კვების მოწესრიგების ფონზე. შემდგომში რაციონში სათითაოდ ვაბრუნებთ იმ პროდუქტებს, რის მიმართაც პირველად ტესტირებ ვისას გვქონდა გამოხატული ინტოლერანტობა. სათითაოდ და მცირე და მზარდი დოზებით, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა და აქვე ვარ შემიძლია არ გკითხოთ ეგ ბავშვობის და შემდეგ მოზრდილობის ასაკში, ხო? ამ შემთხვევაში მე ვიცი რომ თქვენ პედიატრიული პრაქტიკა არა გაქვთ, რა თქმა უნდა პედიატრი არ ბრძანდებით, ეს უფრო ნეონატოლოგების პედიატრების პრეროგატივაა, თუმცა იგივე ბავშვებშიც ხშირია ესეთი შემთხვევები და შემდეგ თავისთავად შეიძლება გაქრეს ხოლმე, ხო? აი ალბათ ესეთი შემთხვევაც. ვლინ როგორც კი გარედან აღარ ვაძლევთ იმ პროდუქტს, რომელიც იწვევს ინტოლერანტობას, ინტოლერანტობის ხარისხი ცხადია, მცირდება. სწორედ ამისთვის არის რეკომენდირებული, რომ ჩავატაროთ, გამოვავლინოთ პროდუქტის მიმართ არის, აღარ მივიღოთ გარედან ინტოლერანტობის გამომწვევი პროდუქტი და პრობლემა მოგვარებული იქნება დროთა განმავლობაში, ცხადია. ეს მოგვარებადი და უსაშველო არ არის. Უბრალოდ, როგორც თქვენ ახსენეთ, ეს თავისით არ გაივლის. რა თქმა უნდა. თუ კი ვიღებთ მუდმივად ინტოლერანტობის გამომწვევ პროდუქტებს, არ მოგვარდება. Და თამარა, აი აქვე მინდა რომ ხაზი გავუსვათ, თქვენ ახსენეთ რომ ხშირად არის ხოლმე გვიანი დიაგნოსტირება, იმიტომ რომ მიმართვიანობა გვიანდება, არ არის პრობლემა ექსტრემალური, არ არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, და ხშირად ჭიანურდება ხოლმე პაციენტების მისვლა, მით უმეტეს ეს მიზნობრივად ექიმთან და მით უმეტეს სწორედ იქ სადაც უნდა მივიდნენ კლინიკა ან მედიც გულისხმობ, თქვენ პიონერები იყავით და დღემდე რჩებით პრაქტიკულად, ხომ? კლინიკა სადაც სწორედ ეს თემა აი ესეთი ინტენსიურად არის გაშლილი და რაც მთავარია დიაგნოსტირება მკურნალობის საკითხი არის ესეთ მაღალ დონეზე გადაწყვეტილი. როდის და როგორ უნდა მოგმართოთ პაციენტმა? რა შემთხვევაში, ანუ თვითონ როგორ უნდა გადაწყვეტოს ადამიანმა, რომ უნდა მოვიდეს სწორედ თქვენს კლინიკაში, სწორედ თქვენთან, იმისთვის რომ აი ეს ტესტი ჩაიტაროს და გამორიცხოს დანარჩენი უხერხულობები?
Tu ადამიანი ამჩნევს ჩივილებს, როგორიც არის კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვთქვათ, შეშუპება, მუცლის შეფერილობა, აირების დაგროვება, ყაბზობა, ხშირი ფაღარათი, ქრონიკული დაღლილობის სინდრომი, კანის მხრივ ეგზემა, დერმატიტი, თავის ტკივილი და ასე შემდეგ, ზოგადი ჩივილების არსებობის შემთხვევაში, რასაც თუ გარკვეულწილად ასევე უკავშირებს კონკრეტული საკვების მიღებასაც, ეს უკვე პირდაპირი ნიშანი და სიმპტომია იმისა, რომ რეკომენდირებულია ასეთ პაციენტს ჩაუტარდეს საკვებისადმი ინტოლერანტობის ტესტი. ტესტი ტარდება კლინიკა ენმედიცის ნებისმიერ ფილიალში, თბილისის რამდენიმე ფილიალი და ასევე ბათუმის ფილიალი. Რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ ტესტი ჩატარდეს და ტესტის საფუძველზე ეძლევა კვებითი რეკომენდაცია ჩამონათვალი პროდუქტების, რომლის მიმართ არის გამოხატული ინტოლერანტობა და რომლის მიმართ არ არის. Ანუ იმ ჩამონათვალიდან გარკვეული რაოდენობა შეიძლება იყოს წითელ ზონაში, ანუ გამოხატული იყოს ინტოლერანტობა და იყოს მწვანე ზონაში პროდუქტები, რომლის მიმართაც არანაირი ინტოლერანტობა არ არის გამოხატული და არც ცხადია შეზღუდვას მწვანე ზონის პროდუქტები არ საჭიროებს. Da, აი აქვე კითხვა, რომელიც თავისთავად ჩნდება და აუცილებლად გაუჩნდება ჩვენს მსმენელსაც. Საბოლოო ჯამში რა განსხვავებაა? Ძალიან ხშირად განსაკუთრებით ადამიანები, ვინც საქმეში ღმათ არ არის ჩახედული, ურევს ხოლმე, ანუ ალერგია და საკვებისადმი ინტოლერანტობა. Რა სხვაობაა აი ამ ორცნებას შორის? Რა პრინციპული სხვაობაა, მოდით ასე ვთქვათ, და რატომ არ უნდა მიაკითხოს ამ შემთხვევაში ვთქვათ ალერგოლოგს ექი პაციენტმა და პირიქით, რატომ უნდა მივიდეს ენდოკრინოლოგთან და ნუტრიციოლოგთან? Ანუ ალერგიები და საკვებისადმი ინტოლერანტობა. Რა განსხვავება და პირიქით რა თანხვედრაა მათ შორის? Რა არის საერთო და რა არის განმასხვავებელი, თუ არის საერთო საერთოდ რა? დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია დიფერენცირება მოხდეს სწორად, იმიტომ რომ ალერგია არის იმუნური სისტემის პასუხი, რაზეც რა დროსაც არის ორგანიზმში მომატებული იმუნოგლობულინი ის დონე, და ალერგიის დროს შეიძლება გამოვლინდეს მაგალითად ურტიკარია, იგივე ჭინჭრის ძიება, შეიძლება იყოს კვინკეს შეშუპება, ანაფილაქსიური შოკითაც კი შეიძლება გამოვლინდეს, და ალერგიული რეაქციის დროს ძალიან მცირე რაოდენობით საკვები, რომლის მიმართაც ადამიანს აქვს ალერგია, შეიძლება გახდეს მიზეზი მწვავე და სერიოზული ალერგიული რეაქციის. განსხვავებით ინტოლერანტობისაგან, ამ შემთხვევაში რომელი იმუნოგლობულინია? Ამ შემთხვევაში არის იმუნოგლობულინი G საკვებისადმი ინტოლერანტობის დროს, და საკვებისადმი ინტოლერანტობის დროს ნაწლავში ვერ ხდება შესაბამისი ფერმენტული აქტივობის მოგვარება და შესაბამისად ვერ ხდება აბსორბცია. დიახ, მიღებული საკვების მიმართ, როცა გვაქვს ფერმენტული უკმარისობა, მაღალია იმუნოგლობულინი G-ის დონე, და ამა თუ იმ საკვების მიმართ ადამიანს აქვს აუტანლობა. ინტოლერანტობის დროს მწვავე ჩივილები არ არის, რა თქმა უნდა, ინტოლერანტობა ვერ მოგვცემს ანაფილაქსიურ შოკს, საბედნიეროდ მსგავსი რამ არ ხდება, მაგრამ ის ჩივილები, რაც არის მისთვის დამახასიათებელი, ხანგრძლივად წლების განმავლობაში და საკმაოდ დიდხანს შეიძლება აუარესებდეს ადამიანის ის ხარისხს, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია. და აი რა კიღა სიტყვა მოიტანა, ცოტა დრო გრჩება ეთერის დასრულებამდე, თამუნა არ შემიძლია არ ეკითხოთ. Ну ცხოვრების ხარისხის დაქვეითება თქვენთან მოდიან ხშირად პაციენტები, რომლებსაც სერიოზული პრობლემები აქვს, შეიძლება ვიმეორებ, ეს არ არის რაღაც მწვავე პრობლემა, რაღაც ურგენტული შემთხვევა, მაგრამ ეს არის პრობლემა, რომელიც აქვეითებს. Თუმცა პრობლემა მაინც აქტუალურია, ბედნიერების ხარისხს და ასე შემდეგ, ხო? Ану, რა თქმა უნდა, პრობლემა აქტუალურია. Аი გამოჯამრთელების შემდეგ, ვთქვათ, პრობლემის მოხსნის შემდეგ, ემოცია მაინტერესებს პაციენტების და შესაბამისად თქვენი, ხო? ექიმი ამ შემთხვევაში კარგი ექიმი არანაკლებ განიცდის და არანაკლებ უხარია მასაც, ხო? Да и მაინტერესებს თუ ქონიათ ეს საინტერესო кейსები, ვთქვათ, ან შეიძლება ასაკოვანი პაციენტი ან რაღაცით არაორდინარული გამორჩეული. Аი თუ შეგიძლიათ მოიგონოთ ესეთი, ვთქვათ, და როგორ დასრულდა, რა შედეგით დასრულდა ესეთი მდგომარეობა? Მსგავსი შემთხვევები ძალიან ბევრია. Კი, ცხადია, მნიშვნელოვანია გავიზიაროთ პაციენტის პრობლემა, მისი მდგომარეობა და შეძლების დაგვარად მაქსიმალურად მივეხმაროთ მას. ამიტომ პირველ რიგში, როდესაც საჭიროა ტესტის ჩატარება და რეკომენდირებულია, აუცილებელია, რომ მიეცეს შესაბამისი რეკომენდაცია პაციენტს, იყოს ინფორმირებული, რომ ამ ტესტის ჩატარებით მას შეუმცირდება ის რიგი ჩივილები, რაც ამდენი წლის განმავლობაში წოდა გარკვეულ დისკომფორტს. ხშირად არის ხოლმე პირობითად, აი მაგალითად ჩემთან მომართვიანობის შემთხვევები რო გავიხსენო, მაგალითად წონის დაკლების გამო პაციენტები ხშირად გვჭირდება ხოლმე ასეთ დროსაც ინტოლერანტობის ტესტის ჩატარება, რაც
რაც გვიადვილებს საკონფიგურაციონის სწორ შერჩევაში, შეიძლება გარკვეული პროდუქტი, ციციბურა მაგალითად ან შრია მაგალითად კონკრეტული პროდუქტები შეიძლება ერთი ადამიანისთვის იყოს ინტოლერანტობის გამომწვევი, მეორესთვის მწვანე ზონაში იყოს და არანაირ პრობლემას არ წარმოადგენდეს. ზოგისთვის კაზეინზე აუტანლობა, ზოგ შემთხვევაში სხვა პროდუქტებზე აუტანლობა და შესაბამისად ინტოლერანტობის ტესტი ჩვენ ძალიან გვიადვილებს, რომ pacientul ce vorci o disetă rațiuni romelic ikneba mravalperovani da amavdroulad amovirept rațiuni dan im produkteps romlis mimartats mas aqs gamokhatuli intolerantoba am shemtkhovashi tsonis kleba aris upro gaadvilebuli vidre shablonuri dietepis datsvis fonze rats zalyan khshiri shemtkhova ro ertmanetis dietas itsaven kholme pacientebi megobrebi akhloblebi da ase shemdeg gaziarebuls ამიტომ კონკრეტულად შერჩეული რაციონი ცხადია აადვილებს ყოფილი შემთხვევა, რომ მაგალითად შეშუპებით მოუმართავს პაციენტს, რომელიც სანამ ჩვენამდე მოვიდოდა ალერგოლოგთანაც კონსულტირებული იყო, ნეფროლოგთანაც, ანუ თირკმის მიერ შეშუპებაც იყო, გამოდიახ სრული კვლევები ჩატარებული და შეშუპება, შებერილობა, აირების დაგროვება, წონის მატებისკენ ტენდენცია, რაც დაგვჭირდა დრო, დაახლოებით 6-8 თვე დაგვჭირდა, თუმცა საგრძნობლად მოიხსნა მისი ჩივილები, მას შემდეგ რაც ამოვიღეთ საფუარზე ქონდა ამ კონკრეტულ პაციენტს აუტანლობა გამოხატული საცხობის საფუარი. პრაქტიკულად ყოველდღიური შეხება ექნებოდა ესეთ პროდუქტებთან. კი, კი, და ძნელია ხოლმე ადამიანმა თვითონ მიაგნოს იმას, თუ რა იწვევს ამ ჩივილებს და საცხობის საფუარი, ლუდის საფუარი და კიდე რამდენიმე პროდუქტი დაგვჭირდა რომ ამოგვეღო რაციონიდან და ჩივილები იყო ძალიან თვალსაჩინო და თვითონაც კი იმდენად უიმედოდ მოვიდა ჩვენთან, რომ თვითონაც ძალიან გაოცებული დარჩა მისი შედეგით. ყველა ექიმოვლილი უკვე ფაქტიურად ყველა ექიმის კაბინეტში ნამყოფი და მართლაც რამხელა ბედნიერებაა, ხო? და ბედნიერება ექიმისთვის, რომელმაც გახსნა კვანძია, ასე ვთქვათ, ხო, აი დედუქცია, ინდუქციის მეთოდები ვთქვათ, რაც არის დეტექტიურ რომანებში დაახლოებით იგივე არის ხოლმე თქვენთან დიაგნოზის დასმისას და რამხელა ბედნიერებაა, როდესაც მიაკვლევთ ძაღლის თავს, სად არის ის დაბარხული, ხო? კარგია, რომ ყველა იყოს ჯანმრთელი, მაგრამ თუ კი რაიმე პრობლემა აქვთ, დროული დიაგნოსტიკა გაცილებით მნიშვნელოვანია, ვიდრე დაგვიანებული მკურნალობა. და პროგნოზის თვალსაზრისით ზისითაც ალბათ ამ შემთხვევაში ის ოქროს წესი, როგორც ყველა დარგში ფაქტიურად მედიცინის, აქაც მოქმედებს, ხო, დროულად მიყოლთ, დროულად და უფრო უპრობლემოდ შეძლებთ პრობლემის გადაჭრას, ხო? რაც უფრო მალე ხდება მომართვიანობა, დიაგნოსტირება, ცხადია, არ არის ხოლმე დამატებითი პრობლემები და არ გვჭირდება დიდი ძალის ხმევა, რომ პრობლემა მოვაგვაროთ. სწორედ ამ ყველაფერს, ამ კულტურის ამაღლებას ეს ემსახურება, აი ეს ჩვენი საუბრები. ემსახურება რადიო ფორტუნას ეს გადაცემა, გადაცემა პულსი, ემსახურება ტელეკომპანია პულსი, ასე რომ იყავით ჩვენთან ერთად ჯანმრთელობის ტალღაზე, მე იღამჩება. დიდი მადლობა გადაგიხადოთ თამონა სტუდიაში მომბრძანებისთვის, ძალიან საინტერესო, ძალიან ინფორმატიული საუბრისთვის. მსმენელს კი შევახსენებ, რომ ჯანმრთელობაზე საუბრის მარათონს ტრადიციულად ტელეკომპანია პულსის ეთერში გავაგრძელებთ, ასე რომ გვიყურეთ, გვისმინეთ და იყავით ჩვენთან ერთად ჯანმრთელობის ტალღაზე. კარგად და ჯანმრთელად ბრძანდებოდეთ. ნახვა. გაქვს კითხვები ჯანმრთელობის შესახებ? სურთ პროფესიონალ ექიმთან კონსულტაცია. გადაცემა პულსი სწორედ თქვენთვისაა. რადიო ფორტუნა და კომპანია ავერსი წარმოგიდგენთ გადაცემას პულსი თიკო დაბრუნდაშვილთან ერთად. იყავით ჩვენთან ერთად და მიიღეთ კომპეტენტური პასუხები თუ რჩევები. პულსი ფორტუნას ეთერში.